გესალმებით ეგრევე როგორც ნუბი და ეს არის რობლოქსი და თამაში სახელად ესროლე და შეჭამე ნუბები სიმღერა არის რაღაცა გიჟობა ხმებია მოკლედ ამ თამაში დაბოდიალობთ აი ესე ნუბები არიან რომლებიც უნდა მოკლას აჰა მოკალი ნუბი და ჭამო როგორ ჭამო ნუბი ეს რა არის ეს პატარა ეს არა ნუბი აი ესა ნუბი აი როგორ შევჭამე ეს ნუბი აი დავაგდე ორიენს რო ვაჭერ მე არაფერ შვება ვერ ჭამს აი ამი შენ ვახ შეჭამა ვახ ოუ რა გაუკეთა ეს რა უბიდურება ნახე რამდენი ნუბები არიან თამაში ქვია ესროლე და შეჭამე ნუბები აი ესე ქვია ეი დმამ აი ესე ჩემი დაგდებული ნუბია აბა შევჭამე აი ესა ოი მირა სიგიჟე ანიმაციებია ეს შევჭამე აა ესენი ხა ცალსეკენა კიდე კიდე ჭამს ой ми ისრარი ой ми რა საჩელი როცა ნუბებს ატომ ჭამ მე ეგრე ამოა ეკლიჭი ყველაფერი მე ხახე ეგრე რამდენ აღვიხდი ბეინ დისკორდზე როარი მაგიცოდი ნო ხოდა რადგან საერთოდ ეხა დაგაცვარელებინო ჩემ დისკორდზე როს რომის ლინკის აღწერაშია კარგი ნო რა რა მაინც გაჩვენებ ნახეთ რომ შემოდიხარ აქ გესალმებიან გეუბნებია ბარო მე როლების არჩევა შეგიძლია Roblox თამაშობ Roblox არჩევ Brawl Stars თამაშობ Brawl Stars არჩევ Minecraft თამაშობ Minecraft თუ სამივე გაინტერესებს სამივეს კაიგი yes ხო ხო და თუ მაგებსო არჩევ მე გაგეხსნა ჩათები Roblox-ში ჩათები ძალკე Brawl ძალკე და მოკეთ მაგ თამაშების მიხვდი მოკე ძალიან მარტივი არის შემოდიხარ საუბროთ მე საქორხომე გოგასაგებია yes გელოდები მაშინ ნო რატო? მონსტრი ნუბი დამსდევს, შეხედით რა სახეა. ამინეს მე გავაჩერო. ნეტა უფრო ბერს თუ გადამეხდი სამი ჯამა. ავიდა. ინ არის მონსტრი, იქი ჩეკჭამ. ოх, რა მოგლიჭა. ოი, მე ძალიან ბევრი ფული მომატა ე მონსტრი. განაწილებ შევჭამო. ოх, ნახე, სუს ხო ამბავია მონსტრი ჭამით ე. ეს ყველა ნაწილი შემიძლია შევჭამო და ბოლომად ფულს გავფარმო. თავი იყოს ესე ჭმელი. ის რა არის? რაღაც არსებები დაფინავე. ისინი ა, გონი ისინი არა, ნუბებს იწაცებენ ეგენიც. აი, გასაგებია, ნუბებს ყავთ, ნუბებს ჭამთ, ფულს იღებთ. მაგით ეს ამის ფული ლაში მჭirdება, აბა აქ არის. კურსორი შემიძლია ვიყიდო. აი, მის იარაღი ეს ყველაფერი ცალსაკე? და 2000 დოლარით ეს არის. developer რაღაცა რობუხებში emerald ნუბები რატომღაც 2x game pass-იც არის custom ნუბები შემიძლია შემიძლია შეგვიდა რამე ნუბი აი კურსორი ვიყიდოთ 50000 აბა ნახოთ რა იქნება მისგან ეგ არის ვიყიდოთ კურსორს სად არის ეს არის მე დავეკვიფე და ან equip equip revolver ისეც ხომა ა revolver მეცა აი equipped შეო რა ხდება ეს კურსორი ასე მეხმარება არ ვიცი და რაღაცა საშინელება მოხდის ვინ არის პატარა ნუბი პატარა ნუბი ისო გიგანტური ნუბები მონსტრ ნუბი დიდი ნუბს კლავს თუ რასაკეთები ახლა ვერ გავიგე მაგრამ რაღაცა სიკი ეს რომ ხელად ხავია კამასაც დაანძლიერებიანა ვისრი ვისრი და არ ყოლებია ერთმანეთსაც კლავენ ისე ინახეთ ა ოი მე ჩემს კმოდის აგარი მონსტრ ნუბი ისა რა ხდება? ჩემკე, ჭამოს ვერ ვახერ, ბიგნუბია მინდა. მონსტრი ნუბი იყოს. მონსტრი ნუბის თავი მინდა. მე ჭამე მონსტრი ნუბი. ეგ არის. 25 დოლარიდან ამდეზე ავა. 0-ზე. ა, 27-ზე. 0-ზე არისო, გაიო. ე, რაღაცა მარცხენ გამახსენ ეს კურსორის მაჩვენებელი. X-ების ამბავია. უფრო ჩქარა შემილიო, ჭამო? გონი უფრო ჩქარა ჭამს. ой мис агац анзлиерия по зомби ну би зомби биг ну би атан э монстро მე მინდა მის ჭამა ох მომკლეს თან ჭამდი ეს არის რატო გადამაგდეს თან ეგ არის მოიხსნა ამა მინდა ა ბერსო ვაკლიკებ ვაკლიკებ რაღაც x-ები მემოტება ის x-ები ანეთა ო ფული x-ებია რაც უფრო ბევრ დაკლიკებული ჭამი მით უფრო ბევრ შევაკეთებ აშკარა თუ არა ვერ მიხდი მაგრამ რაღაცა ეგეთი ამბავი ჩანს ჰეი ჭამე კიდე რა აუ ყველამ რაღაცა დაითვია აღარ მოასწარი ჭამ აბა რაღაცა ნუ ბავჭამო დიდი იქსი ან შეიძლება შეჩქარი რა ვიფიქრობ უფრო ჩიჩქარის ამბავია რა აბა ეს მინდა ყველა ვალენჩი მაგრამ ფუცაკეთებს ეს მონსტრი ბიგნუბია თან
ეი, მაგას ატომისდევ. ჩემთან მოდი რა, ბალემ. ბარი, ბალე, ბალემ, არა, ბარემ. ეგ არის ლის, თავი უნდა შემოვაჭამო. მიდი, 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 მიდი. მიდი, მიდი. ეხა თავზე გადადი, იმაზე გადადი, ამაზე გადადი, რავი, ამაზე გადადი. დავიდე თავი ეხლა. ოი, მირა, გავაკეთე. ვენად გული უბრალოდ. აკ, მონსტრი დამადგა. ნიგა ეს ანერი იყო. ვა, ბომბი იყო, თუ მოკავდი აკაფეთქებდა რა ცუდია. რობა. რა გაყვი ეს შენ? გიგანტური ნუბი არის. ორი ცალი ორი არიან თან. გავოს ეგ ძელი ნუბები. ო, მე დავაგდე. შემაჭმევინე. მაშადის მე შევჭამო. მე მის მოხდენს თუ შეიძლება მაღლარო. ოი მე, პატარა რა მე მაჭავე. აა, თავი მინდა. ეგ არის, თავი ვიშავე მგონი მე. თავი რა ვიშჭამარი, სანამ რაღაცა შეჭამ. ოჰო, რამდენი ფული მოიხდა. და გადამიარა თავიღაცა. ამდენი ფულით ყველა ვარენში რაღაცა უნდა დავითიოთ. აი ესე უბსი წავიდა 400 დოლარიანი. კონფი. რა ქიშობა არის, მოდი ის მოიხსენ საერთოდ აღარ მჭირდება და იყოს უზი მარტო. ოჰო, მაგაშაში ხარ. ოუ! ეგარი, უმარტივესად დავაგდე. გიგანტური ნუბობა. ой мне сразу не дела шинка сама мама сейчас опа тави мовачам би да исевс ай мунури гцели рагаца ой ми садгарис аусес хрямдыне пита говорю хсник веранаират дин хамировес и дарафери мо магари чуди магнозили шварто о монстры биарена сукани монстры მონსტრებს ის აქვს თუ დირო ერთმანეთს ჭამენ თან. და მაგაში ხელის გიშლია. რავიდა. ის რეგინში ვიღაცა. ტიტიმ სუკანანუბი. მათ გაჩერში ხარ. აგარი. და ბამბინდა ფულს მომიდა. ტიტიმ სუკანანუბის თავი. მონი თავს აჭამე ხო? არა ხელი მოვაჭამი ამ მიცდა 20 დოლარი გადამიხადა მეტივე. ოუ, რა არის? მაღალი მონსტრი. ვაფშე უბსოკლი. რა ხდება? რატო ჩამოვნე? აა, ეს რაღაცა დაგდება შეიძლება და მისი? მოდი შენც შევჭამოთ რამე. წესით ბევრს უნდა იხდიდეს. თული დასაგდები იქნებოდა. არაფერი გადამიხადა ავტომატს. რა ხდება? რაღაცა ძალიან ჩაგვიწმინდა და შენელდა ცხოვრება. მაგით მონსტრი ვერ დადის. კაცო, აი რიდა. ეს წითელი როა შეიძლება რამე არც იძლეოდეს. აუ, დიანა თამაში შეჭამარ და მეტო არაფერი. მე მიემე შეჭა. მოდი, ხო, ამიტომ სულ თუ მოიწევთ ვიდეო, ლაიქები გაიწყებათ, შეგხვდებით კიდე შემდეგ ვიდეოებში. ნახვამდის.